Transnaționalul de anașaulis detalii agrăț o debuli call center abii sacme de sacartoloși dac abebuli ertertii organizatorii. Sulilebet amlise de farmaceutului sakmianobis shesakheb kanonshi 2023 წლიდან წამლების ღირებულება 40%-ით გაიაბდება. Eteșia cronica 5 საათზე სტუდიაში თქვენთვის Nino Tolordava და Teyasi Cinava მუშაობენ საღამო მშვიდობისა. Მოგესალმებით, რამდენიმე წუთში დღეს მთავარ თემებზე ჩვენი სტუმრები იქნებიან მართველი პარტიიდან დავით მათიკაშვილი და ექსპერტი ეკონომიკურ საკითხებში ანდრია გვიდიანი. Gaxnelia mashtaburi transnaționaluri danashauli romlis parglebshit samartsveldamtsvelebma sakartveloshi ert-erti organizatori daagaves. Parto mashtabia ghonizebashi romelits 7 kveqnis chartulobit 4 kveqnis territoriaze chatarda kartveli samartsveldamtsvelebis monatsileobden gamozebis informatsiit danashaulebrivi jgupis sakmianoba svadasva kveqanashi mat shoris sakartveloshi kompaniebis dafudznebasa da mat bazaze egro tsodebuli call centrebis sakmianobas ukavshirdeba. Rahali detalii ați snobili să cum este în tăcăv și răbit leven murcii așa și mă guierte bachla detalii bit birta pereta și gismet leven. Cronicis informații, call center bi sakmeshi kvali David Kezerashvili amdemidis miakhla vakeshi Axis Towers-tan vimqopebi transnacionaluri gamozebis parglebshi sored am shenobashi 36 sartulze mdebare ert-ert ofisshi chatarda chkhreka da samartaldamtsvelebma aghmoachines call centri. Sajaro registridan amonatserit ki dasturdeba rom ert-ert partis 514 kvadratuli metri partis mflobeli aris kompania SHPS T&D Property romelits sainteresoa rom aris Da, Siosa Bigive Sosom Gelazi, Saku Trebaši, Dahelm Zgonelic, Soredi Saris, Esadamianiki, David Kezerashvili, Suahlo Sigaremocvis, Armumad Geneli, Business Partneri, Da Marčuna Helia. Kronikis Mier Mopovebuli, informații, ta savi dastur de Baisicrom, transnaționaluri, Kamodzebis Parglebs, Ahmočeneli, Call Center, Bisopisebis, Mesaku Trebis, Sored, David Kezerashvili, Suahlo Si, Nate Savabi, Da Megobrebierien, Memakurebels, Kidever, Sa Intereso, Details Mavukobi, Čuani informații, Dakavebuli, Amsak Mezialbanetis, Mokalake, Hussein Speci, რომელიც აღმოჩნდა რომ დავით კეზერაშვილის ნათესავის ბიზნეს პარტნიორია. Ამ ფაქტების დღეს პოლიტიკური შეფასებების გარეშე არ ჩაუვლია მართულ გუნდში ამბობენ რომ ეს ყველაფერი სწორედ იმის დასტურია რომ call center-ის საქმეში კვალი სწორედ დავით კეზერაშვილამდე მიდის უფრო კონკრეტულად რას ამბობენ პოლიტიკურ სპექტრში შეგვიძლია ახლა პირდაპირ ეთერში მოვისმინოთ. ძალიან კარგია თუ ჩვენი სამართალდამცავი ორგანოები მონაწილეობენ საჩორისო ცდელობაში, რომ ძალიან ბევრი დანაშაული, რომელიც დატოვა ქვეყნის საზღვრები და ის იქცა ინტერნაციონალურად, სწრაფად და კვალიფიციურად იყოს გამოძიებული. Ჩვენ ამაში უნდა ვიყოთ ჩართული საერთაშორისო ქსელში. Ყველა თუ კი ვინმე დამნაშავე ამ საკითხში უნდა დავისაჯოთ. Აი მე გამოვლინდები, უნდა დავისაჯოთ. დანაშაული დანაშაულია, რა მნიშვნელობა აქვს ვინ და როგორ. Გამოძიება წარმატებით მიმდინარეობს და მე იმედი მაქვს, რომ ძალიან არის ყველაფერზე ასე თქვა ფარდა აიხდება. Და საბოლოოდ გვეცოდინება ყველაფერი რეალურად რა ხდება ამ კონცენტრების უკან. Მაგრამ უკვე ამ არსებული ესე ვთქვათ მოცემულობით და იმტკიცებულებებით რომელიც უკვე გასაჯაროვდა დიდი ალბათობით შეგვიძლია ვთქვათ რომ ყველაფრის ამის უკან ბატონი კეზერაშვილი დგას. Ბევრი კითხვა იმასთან დაკავშირებით რომ რა ვთქვათ თანხებით რა ფინანსებით ფინანსდებიან ესე ვთქვათ ეს ოპოზიციური ჯგუფები თუ ხელისუფლების საწინააღმდეგო სხვადასხვა ესე ვთქვათ კონკრეტული რაღაც ღონისძიებები. Როგორც ჩანს აი სწორედ აი ამ ფულით ხდებოდა ესე ვთქვათ აი ესეთი შემთხვევების დაფინანსება. Გოდა საწყვეტია რომ ამ ქსელის მნიშვნელოვანი ნაწილი საქართველოში იქნა აღმოჩენილი. Რასაკვირველია ყველაფერს გამოძიება დაადგენს, მაგრამ უკვე ფაქტია რომ უამრავი დაზარალებულია. Germanis მოქალაქეები არიან ბევრი. Ფაქტია ისიც რომ ნაციონალური მოძრაობის ზოგიერთი წარმომადგენელი რომელიც დაკავშირებულია კეზერაშვილთან და მის ფინანსურ რესურსებთან წინსწრებ განცხადებებს აკეთებს დღესაც და ადრე აკეთებდა იმასთან დაკავშირებით რომ ეს თემა როგორღაც შეიძლება ქართულ ოცნებას უკავშირდებოდეს მაგრამ აბსოლუტურად საპირისპირო
surati guact dreisatus. Da, David, admite și eu am pasul sacatoros generalului, procuratoris, da procuroris, roli transnaționalului, danășaului, caxna și da camuzie, bașira, sa se ve, da sa ulei partnere, bisprideanicna. Aganișnul e clasa interesuari, sadmiva coali, da tu ogorčansi cu teba, kezera și ulei, da misi, canemuțuis, braleuloba, tu e se semohtara sa guverdea, cioen, arca cu guverdeba, vina idan, vicitrom, e sadami. Როდესაც აქ ხელისუფლებაში იყო ძარცვავდა ქართულ ჯარს, ეხლა კი როგორც ჩანს, როდესაც ემიგრაციაში არის, ევროკავშირის მოქალაქეების ძარცვით არის დაკავებული. Sisxlis samartlis mashtabur sakmeze pasuxisgebashi mitsemuli 36 adamiani da dakavebuli ert-erti organizatori asetia transnatsionaluri gamozeebis shedegebi am etapze gamozeebis informatsit ert-erti organizatori soret sakartvelos territoriaze daakaves es aris adamiani romelis ushualod gatsemda mititebebs tavisi kompaniebis tsaromadgenlebtan call centrebis tsaromadgenlebtan romlebis ukavshirdebodnen evrokavshiris tsevri sakhamtsipoebis mokhalakhebs da gamozalvita da svadasva tagli turist care bizdah mare bit isini zaudan didio de nobit tanhebs. Samartal dam tsoleb mechat ares ramdenime sagamozebo mokmedeba, mokmedeba psi chartuli roșvidi svadasva kuekni sagamozebo utsheba, dar ogorčuen tu saris nobili amorebulia computerul tehnica didi raude nobit tanhebi da sa electronuli informația, tresam temaze, procuratura și sagangebo briefingit chainista, da cartul samartal dam tsoleb tanertat briefingit chat ares da gamozebit alebzei saubrez, germanel masamartal. Amugebulia aseulobit informațiis electronuli matarebe. Documentația da didi odenobit uladi tanha. Amavdroulat qadagadaedo savaraudot danashaulebrivi gzit mopovebul konebebs da sabanko angarishebze gantavsebul tanhebs. Partomashtabiani ghonisziebis pargleshi pirvel etapze sisxlis samartlebrivi devna svadasva kveqnebshi daqebulia danashaulis organizatorta garkveuli natsilis mimart. Საქართველოში დაკავებულია დანაშაულებრივი ჯგუფის ერთ-ერთი ორგანიზატორი. დანაშაულებრივი ჯგუფის საქმიანობა მოიცავს სხვადასხვა ქვეყნებში, მათ შორის საქართველოში კომპანიების დაფუძნებას და მათ ბაზაზე ეგრეთ წოდებული call centrების მოწყობას. Აღნიშნული call centrების მეშვეობით ევროკავშირის წევრი ქვეყნების, მათ შორის გერმანიის ფედერაციული რესპუბლიკის მოქალაქეების კუთვნილი მილიონობით ევროს თაღლითურად დაუფლებას და შემდგომში მათ გათეთრებას. Ჩვენ მოახერხეთ საერთაშორისო თაღლითობის ფაქტების აღკვეთა, მათ შორის ონლაინ პლატფორმების გამოვლენა. საქართველო და გერმანია პროკურატურისა და პოლიციის სფეროში უკვე მრავალი წელია თანამშრომლობენ. ეს ძალიან მჭიდრო და ნდობაზე დაფუძნებული ურთიერთობაა. საქართველოს კომპეტენტურ ორგანოებსა და ევროკავშირის კომპეტენტურ ორგანოებს შორის თანამშრომლობა მაგალითია იმისა, რომ საქართველოს აქვს ევროპული მომავალი. Ქართული გენერალური პროკურატურის, პოლიციისა და სხვა კომპეტენტური ორგანოების წარმომადგენლებმა არამხოლოდ გუშინ მოახერხეთ მაღალი ხარისხის წარმატებული ღონისძიებების განხორციელება, არამედ არაჩვეულებრივი შედეგი დადეთ გასული თვეების განმავლობაში. თქვენი დაუღალავი შრომის გარეშე არასდროს მოხერხდებოდა ამ კომპლექსური ღონისძიებების ამგვარად წარმატებულად განხორციელება. ჩვენ მზად ვართ მომავალშიც გაგიწიოთ ნებისმიერი სახის დახმარება. Transnaționalul დანაშაულის გამოძიების ფარგლებში საგამოძიებო მოქმედებები გრძელდება საქმის მასშტაბურობიდან გამომდინარე არ არის გამორიცხული რომ უახლოეს დღეებში ანუ უახლოეს თვეებში გაიზარდოს ბრალეულ პირთაწრე ქრონიკის ინფორმაციით როგორც მაყურებელმა მოისმინა call centrების საქმეში კვალი დავით კეზერაშვილამდე მიდის ლევან მურჩიაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში მადლობა ლევან ხელისუფლებისა და ქვეყნის ინტერესების წინააღმდეგ ოპოზიციის ნაწილმა მორიგი საზიანო კამპანია შეიმუშავა ამ ინფორმაციას მართველი გუნდი აგვცელებს. Ქართულ ოცნებაში აცხადებენ, რომ ოპონენტები უახლოეს პერიოდში ახალ გზავნილს გავრცელებენ, რომ თითქოს ქვეყნის ეკონომიკა უკრაინაში მიმდინარე ომის ხარჯზე გაიზარდა. Სახელისუფლებო გუნდი ოპოზიციას მორიგი საზიანო სტრატეგიის შემუშავებაში წინასწარ ამხელს და განმარტავს, რომ ზრდა მთავრობის მიერ შემუშავებული სწორი ეკონომიკური პოლიტიკის შედეგია. Რასაც აკეთებს სამწუხაროდ უკრაინის ომის ფონზე საქართველოს ხელისუფლება, ეს არის ეკონომიკური მოროდიერობა. Ჩვენი ხელისუფლება მიზანმიმართულად ზრდის
economicul gaulenas, rusetze, rusetie, echlapopeba, economicul izolația și da, Andros, Kacchovelebuli, Utiotobaks, Sakartolos, Helisuklebas, Ruseta. Bună privire, sunt Agzeleben, Rogorț, lobbyiste, bizdahmare, bitase, uitaviant, vizite, bit Brusel și tru informații se gaucelebit. Cerkide omiari ho dacebuli, rodesat Sakartvelos mtavrobam, stori economicuri politikit, post-pandemiuri, stori agdgeniti, economikis agdgenis politikit, miakcija urnishna economikis ganvitarebis machuenebels, da bunebrivia, isaris knari sitsrue, titkos ahlats economikuri urnishna ganvitareba, ukavshirdeba ruset. Ucraina și წარმოებული რუსული აგრესიის პირველივე დღიდან ჩვენ ვხედავთ რომ რადიკალური ოპოზიცია ცდილობს ამ ფაქტორის ქვეყნის დასაზიანებლად გამოყენებას. ეკონომიკური ზრდა ჯერ კიდევ ორნიშნა მაჩვენებლით საქართველოში დაფიქსირდა მაშინ, როდესაც უკრაინაში რუსული აგრესია ჯერ დაწყებულიც კი არისო. მათ რა თქმა უნდა ძალიან აწუხებთ ის რომ რახან ქვეყანაში ეკონომიკური ზრდა არის, ეს ქვეყნის სტაბილურობას განაპირობებს. Გამომდინარე აქედან, რომ ეხა დარტყმა უნდა მიაყენონ სწორედ ამ მიმართულებით ქვეყანასაც. Ამიტომ ეს კამპანია დღეს შეიძლება კიდევ უფრო ფართოდ გაშალონ, რომ ქვეყანა რამენაირად იქნებ ეკონომიკურადაც დააზიანონ. ეს არის იმ დიდი გეგმის ნაწილი, რასაც ქვია შურისძიება საქართველოსე. Გამომდინარე აქედან, რა თქმა უნდა, ყველა მეთოდს გამოიყენებენ, მათ შორის იმასაც, რომ რატო არის ქვეყანაში ეკონომიკური ზრდა. Da, ratom arali kveqana dasanktsirebuli imis gamo rom aris kveqanashi ekonomikuri zrda. Regionshi arsebuli rtule vitareba. Ruset Ukrainis konflikt, Ruset tavdasma Ukrainis eris ekonomikis gamitarebis damabrkolebeli faktori mteli regionisatvis da matchuri sakartvelosatvis. Sorme ekonomikura politikam gamoizvia is rom miukhedavad am sirtuleebisa miwaghziet ornishne ekonomikurs das shvidobaze, ekonomikis ganvitarebaze, eksportis sakhalitsebaze infrastructurul proiectului este gândit pentru a face intensivul regimului minerilor să acționeze infrastructura განსაკუთრებით, აი ამ მიმართულებებზე დააყენებით უნდა მოახერხოთ და გავაგრძელოთ ეს ორნიშნა ეკონომიკური ზრდა. Შეხედოთ გრძელვადიან ხედვას საბოლოო ფონდისას, როგორ არის რომ როდესაც საქართველო ერთ-ერთი ლიდერია მსოფლიოში ეკონომიკური გრძელვადიანი საშუალოვადიანი ეკონომიკური ზრდის პერსპექტივის თვალსაზრისით. Europarlamentul s-a gare urtiertobata comitet și mirebuli documente ganhelvis, ertertim tavari temat bilișii. Europarlamentar tam țireș gupis mirmom za de buliangari și șemdeg. Opoziția Mihal Saakashvilis s-a zrubs gare sam cornalot gapanis temas kidevu proactual urschtis. Rajeheba Saheli suplebu gunț, cartulot nebași rezoluția skitvis nișnis kveșa anebende ambubendrom. Is matvis sandoveric nebaradgan document și sau baria impiris si hidangata vei supleba za romozez gamam tunebeli ganecenit gastrogurt sakartvelos și aseve mis parglebs garet. Jurnalistebma martvel gunț și echit hoda usues rezoluția și bidzina ibanișul tanta ca și rebit arsebul ceanet zarzet. Ceni megobrebis rezoluții, ceni megobrebis hoela migebul gazotileba. Scurat de bătut, uitați nept, da, usmenta, stilopt, implementația și mi-i vot, ce-i rol. Hel sa acașulis, ce-am tălubit, cum ar obi din gaun din remis, gada cu anasta. Dacă aș fi rebit, esari sa auzi, lebla, ca sa kete beli, am aș fi dat smunta, hvela, aram holo, cu etnis gard, aram cu etnis și nicat. Ehla, am rezoluții, am nacel și uprugar, uite, congratulat seria, tu ras nici nu este oligarhizația, es nici nu este o kvehana, da kvehnis hvela structura. Sada țaris, bizine ionișulis. Udidesi gaulena, da, absoluturi gaulena, unda gantauisputes es kveqana. Es arari pirveli shemtkhova, rodesats analogiuri rezolutsiis migeba khdeba. Zalyan samtsukharoa, rom khdeba teli rigi arasori sakitkhebis chatsera rezolutsiashi da pirdapir sheidzleba itkvas rom am rezolutsias aranairi fasi ara aks. Aranairi fasi ara aks tavis shinarsidan gamomdinare. Imitor, საქართველოში ჩვენი ქვეყნის მოსახლეობა ძალიან კარგად იცის, ვინ არის ბიძინა ივანიშვილი, რას წარმოადგენს ბიძინა ივანიშვილი, რა აქვს ამ ადამიანს გაკეთებული ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი სამშობლოსთვის, ჩვენი ხალხისთვის. Ძალიან კარგად იცის ეს ყველაფერი საზოგადოებამ და ამ საქმეების კეთება ბიძინა ივანიშვილს არ დაუწყია გუშინ და გუშინ წინ. Შესაბამისად, ის რაც არის მოცემული რეზოლუციაში, ნამდვილად
Tasanania, საქართველოში პოლიტიკური გარემოს პოლარიზაცია, ჩვენ უდაოდ ვეთანხმებით საქართველოში ყველა პოლიტიკური მხარისაკენ მიმართულ იმ მოწოდებებს, რომელიც ერთიანობასა და ამბიციური დემოკრატიული მართლმსაჯულებისა და ანტიკორუფციული რეფორმების განხორციელებას ეხება. Ფიქრობ, რომ საქართველოს ძალიან კარგი მიღწევები აქვს მის მიერ შემუშავებული კანონმდებლობის, ვენეციის კომისიისა და სხვა ევროპული ექსპერტული ორგანიზაციების წინაშე წარდგენასთან დაკავშირებით. Danica Melia, შესაძლოა ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარის პოსტს დაემშვიდობოს ოპოზიციურ პარტიაში, რომ დიდი გაურკვევლობაა ეს ირაკლი ნადირაძის დღევანდელმა განცხადებამაც დაადასტურა. Მან ყველა დონეზე შიდა პარტიული არჩევნების ჩატარება მოითხოვა და აღნიშნა, რომ პარტიის მომავალი თავმჯდომარე ლეგიტიმური უნდა იყოს. ნადირაძე, რომ ამ პროცესში მარტო არ არის, სამი საჩვენებლად ის ბრიფინგზე რაიონული საკრებულოს წევრებთან ერთად გამოჩნდა. Ჩვენ ფიქრობთ, რომ გაძლიერებას, პარტიის გაძლიერებას საფუძვლად უნდა დაედოს შიდა პარტიული დემოკრატიის გაძლიერება და შიდა პარტიული არჩევნები ყველა დონეზე. Ჩვენ ვითხოვთ, ჩატარდეს ყველა დონის არჩევნები. აირჩეს ახლიდან პოლიტიკური სამდივნო, პოლიტიკური საბჭო და რაც ყველაზე მთავარია, ჩატარდეს თავმჯდომარის ახალი არჩევნები. ჩემი მხრიდან ბუნებრივი არის მისასალმებელი და არჩეულობა ვინმე მოწინააღმდეგე ყავდეს, იმიტომ რომ რა უნდა კონდეს საწინააღმდეგო ფართო ჩართულობისა, არჩევითობისა. ამას ვითხოვთ ჩვენ ქვეყანაში და ბუნებრივი ხა პარტიაში, იმიტომ რომ შეიძლება მის მოწინააღმდეგე იყო. რატომ დადგა ბატონო დავით დღის წესრიგში ეს საკითხი? ნიკა მელიას თავმჯდომარეობით არ ხარ კმაყოფილი? ამის თქმა რომ სურდეს ხო პირდაპირ გეტყოდით. ისევ როგორც ის ადამიანები, ვინც ბრიფინგი გააკეთა, ისინი ხო იტყოდნენ ამის შესახებ. ადამიანებს გაუჩნდათ განცდა და სურვილი იმისა, რომ ეს განცხადება გაეკეთებიათ, ნიშნავს იმას, რომ საჭიროა უფრო მეტი გახსნილობა, უფრო მეტი ჩართულობა. ყველგან ეს დამირწმუნეთ გააძლიერებს ნაციონალურ მოძრაობას. დეპუტატები ბევრი ფიქრობენ თქვენსავით, თუ იცით? მე ვინც შემხვდა დღეს ახლა პარლამენტში, არავინ ამის წინააღმდეგე არა. მე რა თქმა უნდა ვეთანხმები დღეს ირაკლი ნადირაძის განცხადებას და იმ შემადგენლობის და ეს ჩემთვის უცხო არ არის. პარტია სჭირდება დღეს გადატვირთვა, პარტია სჭირდება დღეს შიდა არჩევნები. აქ არავის გადაყენებაზე და გადმოყენებაზე არ არის საუბარი. მათ შორის მეც პირადად როგორც პარტიის რეგიონალური მდივანი ვიღებ ამ გამოწვევას. დღეს რატომ გახდა ეს საკითხი ასეთი აქტუალური? დღეს არ გახდა. Საჭირო გახდა საჭირო ჩემთვის მაშინ როცა ვიძახდი უკვე ამ ყველაფერს და მაგალითად მე ვიძახდი ამას ერთი თვის წინაც. ნიკა მელიას თავმჯდომარეობით ხართ თუ არა კმაყოფილი? ნებისმიერი ადამიანით არის თუ არა კმაყოფილი, ეს უნდა გადაწყვიტოს ჩვენმა აქტიურმა მხარდამჭერებმა, რომელიც ესე ყოველდღიურად ითხოვს ჩვენს უფრო მეტ აქტიურობას. ბატონ გერგი, თქვენ ხომ უნდა მიიღოთ ამ არჩევნებში მონაწილეობა? ხართ თუ არა კმაყოფილი თავმჯდომარე? მაგაზე დავფიქრდები მე, ვინ იქნება თავმჯდომარეობის კანდიდატები, ჯერ მართლა არ ვიცი და მერე მივიღებ ამ გადაწყვეტილებას. გაჩნია პერიოდს, გაჩნია დრო. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეხა არის კრიტიკული მომენტი, რაც ეხება მიხეილ სააკაშვილის ქვეყნიდან გაყვანის საკითხს. თქვენ იცით ადვოკატების სტრატეგია, თქვენ იცით როგორ მუშაობენ ადვოკატები, თქვენ იცით რა თემები არის ეხლა მთავარი. ნაციონალური მოძრაობის ის რომ ექსპერტები ჩამოდიან და დასკვნა დაიძოს, სასამართლო გადაწყვეტილება უნდა იყოს და ამაზე იყოს საუბარი და ამის შემდეგ დიახ იყო მზაობა პირველ რიგში ნაციონალური მოძრაობის პარტიის თავმჯდომარის მხრიდან რომ არჩევნები უნდა ჩატარდეს. Ის ფორმა ძალიან სამწუხაროა და დასანანია, რომ აი ამ პერიოდში აი ესეთი ბრიფინგი იქნა ჩატარებული, ესე მოულოდნელად იქნა ბრიფინგი ჩატარებული, რაც შეეხება არჩევნებს, ნუ რა მიზეობა არსებობს, დიახ, ნიკა მელიას და ყველას ჩვენ გვინდა, რომ არჩევნებს ჩატაროს, უბრალოდ ამ პერიოდში, ამ დროს, ასე მოულოდნელად ბრიფინგის გაკეთება ცოტა უცნაურია და დასანანია. არასწორი დრო არის შერჩეული ამ განცხადებისთვის. ზოგადად კარგი იქნებოდა მსგავსი ტიპის პოზიციები, რომ დაფიქსირებულიყო ჯერ პარტიის შიგნით. Იმიტომ ჩვენ ამასთან დაკავშირებით ისედაც საუბრობდით, არავინ არ გაურბის პირიქით. ჩვენ ინიციატივა იყო, რომ ყოფილიყო არჩევნები პარტიაში, სადაც მონაწილეობას მიიღებდა უკვე ბევრი ადამიანი და არა ვიწრო ჯგუფი. არ ვიცოდით ნამდვილად და ესეთ ფორმას საჯაროდ გამოხატვისაც პარტიაში და საქმეებზე ნამდვილად ვერ დავეთანხმები და ვთვლი, რომ ეს არის არასწორი, მაშინ როდესაც პარტიაში დისკუსია არჩევნებთან დაკავშირებით იყო გახსნილი და ჩვენ ბოლო რამოდენიმე თვე ამაზე ვრჯელობთ, დღესაც ამ საკითხთან დაკავშირებით უნდა ყოფილიყო შეხვედრა, შესაბამისად არ ვიცი რა არგუმენტი აქვთ ამათთან დაკავშირებით, მაგრამ წუხარო ეს ფორმა აირჩიეს.
Nebismieri utanhmeba da konflikti, rats aris radikalur opozitsiashi, gansakutvebit natsionalur mozdraobashi, aris ori mizes, gampirobebuli, erti es aris nadiroba oligarkhebis, ashtovashi Kezerashvilis kriminalur pulze, da meore es aris rom bumerangivit ukan ubrundebat is mavnebluri kampania, rats kveqnis azianot kondat gachaqebuli da sabolot kholot sakutari tavis dazianebistvis gamouitat. Es aris partia, romelsats araertianebs რაიმე იდეოლოგია ან სახელმწიფოებრივი ხე და ეს არის პარტია, რომელსაც აერთიანებს პიროვნული კულტი და დღესაც კი მისტირიან მიხეილ სააკაშვილს. ფაქტია, რომ ჩვენ ხედავთ, ნაციონალური მოძლაობა არის უკვე დაშლის პირას და ის პოლიტიკური კანონზომიერება, რომელიც დღეს დგება, მოგვიტანს იმ შედეგს, რომ მე დარწმუნებული ვარ და ჩვენ დარწმუნებული ვართ შემდგომ ნებისმიერ არჩევნებზე ნაციონალური მოძრაობა პოლიტიკური რადარებიდან საერთოდ გაქრება. მიზანი არის ერთადერთი რამ, რომ ქვეყანაში არაკონსტიტუციური გზით ჩაიგდონ ხელისუფლება ხელში. ფსონი იყო ამ მელიაზე დადებული, მაგრამ მელიას, ასე ვთქვათ, ხელმძღვანელობით მათ ამ მიზნების განხორციელება ვერ მოახერხეს. ამიტომ ეხლა ფიქრობენ, რომ ალბათ სხვა ვინმე უნდა იყოს, ვინც ამ რევოლუციურ, ასე ვთქვათ, სცენარს განახორციელებს. ეს დაპირისპირება, მე ვფიქრობ, გაგრძელდება და გამოიწვევს ამ პარტიის შემდგომ ფრაგმენტაციას და დაშლას. ერთმანეთს დაერივნენ განუკითხაობა, არ ვიცი რას ვერ იყოფენ, თუმცა ეს მათი პარტიის შიდა თემებია და არ მინდა დეტალებში შევიდე და საინტერესოც არ არის. შესაბამისად, თუ რას გადაწყვეტავს ნაციონალური მოძრაობა, მელიას გააგდებს, არ გააგდებს, დატოვებს თანამდებობაზე, ეს მათი გადასაწყვეტია. იპოდრომის პარტია. Ianuridan წამლების ფასი კიდევ უფრო გაიაფდება, სახელმწიფო დააწესებს ზედა ზღვარს, რა ფასად უნდა მოხდეს მედიკამენტების გაყიდვა ან მათი იმპორტი, რომელიც სხვა ქვეყნებთან შედარების საფუძველზე კონკრეტული ფორმულით დადგინდება. ჯანდაცვის მინისტრის განცხადებით, თურქული იაფი მედიკამენტების შემოტანის შემდეგ მოქალაქეებმა ჯამში 100 მილიონი დაზოგეს. Ასევე მთავრობის გადაწყვეტილებით საყოველთაო ჯანდაცვაში რეაბილიტაციის პროგრამა შევა და ინსულტისა და ტრავმის შემდეგ საჭირო კურს სახელმწიფო დააფინანსებს. ჯანდაცვის კუთხით ორი მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება მივიღეთ, ინსულტის შემდგომ და ტრავმის შემდგომ რეაბილიტაციას დაახლოებით 11 მილიონი ლარის ფარგლებში დავაფინანსებთ წლის განმავლობაში. ჩვენ მუშაობთ ინსულტის შემდგომი რეაბილიტაციის პრევენციაზე, ასე ვთქვათ, როცა ინსულტის შემთხვევას მაქსიმალურად სწრაფად მოახდენს რეაგირება სასწრაფო დახმარების ბრიგადა. აქტიურად დავიწყეთ ფარმაცევტული ბაზრის რეგულირება, დავიწყეთ ელექტრონული რეცეპტებით, შემდეგ გენერიკებით, ასევე გავხსენით თურქეთის ბაზარი, რომელიც უკვე დღევანდელი ჩვენი გათვლებით დაახლოებით 100 მილიონი ლარის დაზოგვა, რომელთაც დაახლოებით 100 მილიონი ლარის დაზოგვა მოახერხა ჩვენმა მოსახლეობამ. რეფერენტულ ფასებს რაც შეეხება, ეხლა მიდის ქვეყნების განსაზღვრა. 4 ან 5 ქვეყანა გვექნება, საიდანაც დავირეფერენცებთ ფასებს. ეს ქვეყნები არის ზომის, ეკონომიკების, მოსახლეობის რაოდენობის და სხვადასხვა კრიტერიუმების მიხედვით. Антикоррупციული სააგენტოს შექმნის შესახებ ლელოს მიერ მომზადებულ ალტერნატიულ ვერსიას საპროცედურო კომიტეტმა მხარი არ დაუჭირა. საკომიტეტო მოსმენაზე პროექტი დავით უსუფაშვილმა წარადგინა. მართველი პარტიის პოზიცია უკვე ცნობილია, რომ ისინი მხარს მხოლოდ მათ მიერ ინიცირებულ პროექტს დაუჭერენ, ვინაიდან დარწმუნებულები არიან, რომ ის ევროპულ რეკომენდაციებთან სრულ თანხვედრაშია. გასხვებულად ფიქრობს ოპოზიცია, მაკა აბულაძე გვეტყვის, თუ რას აცხადებენ ხელისუფლების ოპონენტები. მაკა პირდაპირ ეთერშია. Ნინო, ტრადიციულად ერთი კონკრეტული დავალების, ერთი რეკომენდაციის დანიშნულებას მიზნებს შესრულების გზებს სრულიად სხვადასხვა გვარად ხედავს ოპოზიციის ერთი ნაწილი და მმართველი პარტია. დღეს საკომიტეტო მოსმენის ფარგლებში კანონმდებლებმა მოისმინეს ლელოს მიერ შემუშავებული ალტერნატიული კანონპროექტი, რომელიც ეხება, თუ როგორი უნდა იყოს მათი აზრით ანტიკორუფციული სააგენტო საქართველოში. დავით უსუფაშვილი, რომელიც საკმაოდ ვრცელი
იყო საკუთარ სიტყვაში, მან განმარტა თუ რა განანსხვავებს უკვე მმართველი პარტიის მიერ ინიცირებულ პროექტს და მათ პროექტებს ერთმანეთისგან და მთავარი მისი აზრით ეს არის ის, რომ სააგენტოს მათი პროექტის მიხედვით ექნება საგამოძიებო ფუნქციაც, რაც მათი ღრმარწმენით უფრო ეფექტური ბრძოლის მექანიზმი იქნება კორუფციასთან, განსაკუთრებით კი ელიტურ კორუფციასთან. Კიდევ ერთი განსხვავება ამ პროექტებს შორის იქნება ის, რომ თუ ინიცირებული პროექტის მიხედვით სააგენტოს ხელმძღვანელს დანიშნავს პრემიერ-მინისტრი, ალტერნატიული ვერსიის მიხედვით ამას გააკეთებს პარლამენტი და სააგენტოს ხელმძღვანელი ანგარიშვალდებული იქნება კანონმდებლების წინაშე. საპირისპირო მოვისმინეთ მმართველი პარტიის მხრიდან ქართული ოცნების პოზიცია უკვე ცნობილია, რომ ისინი ოპონენტების მიერ შემუშავებულ ამ კანონ ამ ვერსიას მხარს არ დაუჭერენ იმ მოტივით, რომ მათი თქმით სწორედ მათი მიერ ინიცირებული კანონპროექტი პასუხობს ზუსტად ევროპული დავალების მეოთხე რეკომენდაციას. ასევე მმართველმა პარტიამ თქვა ისიც, რომ წინასწარ განწყობების შექმნა, რომ ანტიკორუფციული სააგენტო ინფორმით რა ფორმითაც ეს წარმოდგენილია ინიცირებულ კანონპროექტში, არ იქნება სანდო და ვერ გაართმევს თავს ამოცანებს, ეს არის სპეკულაცია. პროცესში ჩართული იყო მესამე სექტორიც, რომელიც ამ კონკრეტულ შემთხვევაში ოპოზიციის პოზიციას იზიარებს. სააგენტოს ექნება გამოძიების ფუნქცია და მხოლოდ პროკურორზე დამოკიდებულება მას გაათავისუფლებს ყველა იმ რაღაცეების ანგარიშ გაწევის აუცილებლო ავალდებულებისგან, რასაც დღეს დღევანდელი სისტემის თანამშრომლებისთვის რეალობაა და მოცემულობაა. სააგენტოს ხელმძღვანელი ინიშნება პარლამენტის მიერ, პარლამენტის თავმჯდომარის წარდგენით, რომელსაც წინ უძღვის პარლამენტის თავმჯდომარის მიერ შექმნილი საკონკურსო კომისიის მიერ შერჩევა კანდიდატთა შორის საუკეთესო კანდიდატის. თქვენ ცით, რომ ჩვენ ამ პუნქტის ესე ვთქვათ რეალიზების თვალსაზრისით უკვე ერთი მოსმენით მივიღეთ კიდეც, ხო, კონკრეტული კანონთა პაკეტი. ცხადია, რომ როდესაც კენჭისყრაზე დადგება საკითხი და უჭერ ხარც იმ კანონპროექტს, რომელიც უკვე ინიცირებული გვაქვს. უმრავლესობის წევრებს შეგიძლიათ ნებისმიერი სხვა კანონპროექტი მიიღოთ, შექმნათ ნებისმიერი უწყება და დაარქვათ მას ანტიკორუფციული სააგენტო, მაგრამ შეფასებას, როდესაც გააკეთებს ევროკავშირი რეალურად რა გააკეთა თქვენმა ხელისუფლებამ მისი მოთხოვნების შესასრულებლად, ნუ გაგიკვირდებათ თუ მიიღებთ უარყოფით შეფასებას და გეტყვიან, რომ თქვენ ფორმალისტურად მიუდექით ევროკავშირის მოთხოვნების შესრულებას. არგუმენტად ამის მოყვანა, ხალხო, რომ ის უკვე მიღებული მაქვს, რომელიც გუშინ წინ შემოიტანე, და ამიტომ ახლა ამას არც კი განვიხილავ, ეს იყო ნაციონალური მოძრაობის დროს პოლიტიკური კორუფცია ჩემი ღრმარწმენით და ასე ვიხარიმათ, და ახლა რაც მოვისმინე, აი ეს კანონი ამის საწინააღმდეგოა. კეთილი გენებათ და როდესაც სამუშაო ჯგუფი შეიქმნა, სამუშაო ჯგუფი შეიქმნა, შემობრძანებული ყავით იქა. თვეების განმავლობაში მუშაობდა სამუშაო ჯგუფი და კონკრეტული პროექტი შეიმუშავა. გაქვთ რომელიმე ევროპული სტრუქტურა და წერილი, რომ მოეწონათ თქვენი კანონპროექტი? ძირითადი გამოცდილება თუ ასე ვთქვათ, სტრუქტურულად როგორ არის ორგანიზებული სხვადასხვა ქვეყნებში ანტიკორუფციული საქმიანობა, გვიჩვენებს იმას, რომ არ არის როგორც წესი მართლაც მხოლოდ და მხოლოდ ერთ სახელმწიფო ორგანოში თავმოყრილი ანტიკორუფციული საქმიანობა. გაშლილი არის მრავალ სხვადასხვა სახელმწიფო უწყებებში. საქართველოში პრობლემა ის კი არ არის, რომ დანაწევრებული ანტიკორუფციული მოდელი გვაქვს. პრობლემა არის ის, რომ ეს დანაწევრებული მოდელი ვერ ასრულებს თავის ფუნქციას. როგორც თქვენ ვწანეთ, ხო, პირველი მოსმენით მიღებული კანონის გაგრძელებას აპირებს შემდეგ და სავარაუდოდ შეიძლება ეს კანონი მივიღოთ, ხო? ანუ პირდაპირ უნდა ვაღიაროთ, არ ასრულებს ევროკომისიის მეოთხე პუნქტი. რატომ არ შეიძლება, რომ ანტიკორუფციული სააგენტო, რომელიც შეიქმნება, აგრეთვე არ აღმოჩნდეს დობის ღირსი? აი რა, არ მინდა რიტორიკულ კითხვას ვა. საუკეთესო პრაქტიკის მქონე და მაღალი წარმატების მქონე ევროპულ ქვეყნებში არსად არ არის იშვიათი გამონაკლისების გარდა ერთიანი აი ესეთი სახის ინსტიტუტი, მაგრამ კორუფციას წარმატებით ებრძვიან. როგორც მოისმინეთ, საპროცედურო კომიტეტმა ლელოს მიერ შემუშავებულ ალტერნატიულ ვერსიას ანტიკორუფციული სააგენტოს შექმნის შესახებ მხარი არ დაუჭირა, თუმცა ეს ფრაქციას არ უშლის ხელს იმაში, რომ ეს კანონპროექტი უკვე შემდეგ წამყვან იურიდიულ კომიტეტზე განიხილოს და საბოლოოდ პლენარულ სესიამდე მივიდეს. ეს იყო მაკა აბულაძე, მადლობა მაკა.
avariului corpusului ჩანაცვლების programis parglepsi უკვე მეორე პროექტი დაიწყება. Galobnis 18-ში მდებარე ძველი კორპუსის დემონტაჟის შემდეგ ახალი საცხოვრებელი კორპუსი აშენდება. Საპროექტო კომპანიასთან უკვე გაფორმებულია ხელშეკრულება. Დედაქალაქის მერის განმარტებით პროექტის დასრულების შემდეგ მოსახლეობას გარემონტებული ფართები ჩაბარდება. Îm din areo sarsebuli, șenoba nagebobi, s-a demontajul samușaoebi, romelic avariuli gahtat, ojahebi, tshadia, uzrunel copilniarian, kirit, kahoaniliarian, troebit, îm din areo s-a demontajul samușaoebi, da, rogorski mohteba, demontajul, da, itzkeba ukwe, ahali, satshorebeli corpusis, așeneba, da, ahlobi, tatiat samde, aset șenoba nagebobi, Teda Kalakis, სხვადასხვა რაიონებში, სხვადასხვა უბნებში და მისი პროექტის სახით განხორციელება არის მნიშვნელოვანი. Კინორეჟისორი გოგა ხაინდრავა მსოფლიოში მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებს გამოეხმაურა და პრესკონფერენციაზე ამერიკაში ჩატარებული შუალედურ არჩევნებსა და ევროპარლამენტის რეზოლუციაში შეტანილი ცვლილებებით შეაფასა. საქართველოს პირველად თავის დამოუკიდებლობის პერიოდში გაბედა და განაცხადა რომ მისი ინტერესები, მისი ხალხის ინტერესები არის ყველაზე მაღალი ინტერესი. Ეს არის ყველაზე დიდი საბაბი, რის გამოც ვერ ეგუებიან ჩვენ სუვერენიტეტს, ვერ ეგუებიან ჩვენ დამოუკიდებლობას და ჩვენს უნდა გვესმოდეს. Ყველაფერი დანარჩენი, რაც ჩვენ გვესმის იმის შესახებ, რომ რაღაცა განსაკუთრებული სიყვარული და მეგობრობა და პარტნიორობა გააჩნია ჩვენ მიმართ სხვადასხვა ქვეყნებს, ეს არის ქიმერა, ეს რეალობას არ შეესაბამება და ჩვენ ამას ყოველნაბიჯზე ვხედავთ. Ამიტომ უნდა გავაგრძელოთ ჩვენი გზა იმ, ასე ვთქვათ, მიმართულებით, რა მიმართულებითაც გეზი ავიღეთ. წესრიგი, რომელიც მეორე მსოფლიო ომის მერე ასე თუ ისე დამყარებული იყო მსოფლიოში, დაინგრა და ეხლა დგება ახალი წესრიგი. Ჩვენ ჩვენი ადგილს ვიმკვიდრებთ, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და დარწმუნებული ვარ, რომ ქართულ საზოგადოებაში ეს ყველაფერი სწორად იქნება აღქმული და გააძრებული. Ჩვენ ამ ადგილს დავიმკვიდრებთ საბოლოოდ. Ქრონიკაში ახლა რეკლამის დროა, რომლის დასრულების შემდეგაც ეთერს განაგრძობს უკვე თეასი ჭინავა სტუმრებთან ერთად, მე კი დაგემშვიდობებით ნახვამდის. Დაგველოდეთ რეკლამა მალე გაიგლის. Brundebit pirdapir etershi mivesamobet chvens pirvel stumars David Matikashvilis mogesalmebat on David madlobt gadatsemashi monatsileobistvis. Davitsqot saubari. Gamardobat mogesalmebet Thea. Mivesalmebet chvens telemaqvarobs. Ki batono randomime mtavari tema dghesa saubrot matchoris evroparlamentarebis rezolutsia aris ukatsravat matchoris დღეს პროკურატურაში ჩატარებული ბრიფინგი და ოპოზიციაში მიმდინარე პროცესები. Მოდით პროკურატურაში ჩატარებული ბრიფინგით დავიწყოთ, სადაც გაკეთდა განცხადებები, რომ საუბარია ტრანსნაციონალურ დანაშაულზე, სადაც ძიება მიმდინარეობს საერთაშორისო და სხვადასხვა ქვეყნების მიერ ჩართული სპეციალისტების შემდგარ ჯგუფთან ერთად, მაგრამ შემდეგ უკვე გაკეთდა პოლიტიკური განცხადებები, შეფასებებიც გაკეთდა და ღიად ითქვა, რომ მიმდინარე გამოძიებას პირდაპირ მიყავს კვალი დავით კეზერაშვილამდე, ყოფილ თავდაცვის მინისტრამდე. კეზერაშვილი, რომელიც შეერთებულ ევრორეზოლუციაშიც არის მოხსენიებული, როგორც ერთ-ერთი მედიის მფლობელი, რომლის მიმართაც გარკვეული შევიწროება ხდება. Აი, როგორ არის, როგორ ხდება ესეთი რამე, როდესაც თავად საერთაშორისო გამოძიებო წარმომადგენლებსაც აქვს კითხვის ნიშნები და შეიძლება აქ კვალი გავიდეს ამ ადამიანამდე, მაგრამ მეორე მხრივ არსებობს ესეთი დოკუმენტი, სადაც კითხვის ნიშნები შეიძლება არსებობდეს მის შევიწროებასთან დაკავშირებით. Paradoxia, Thea, ნამდვილად ის რომ მედია მენეჯერად შეიძლება კეზერაშვილი სადმე მოიხსენიოთ, მაშინ როდესაც პირველი რითაც საზოგადოებას ამ პიროვნებამ დაამახსოვრა თავი, ეს არის საკუთარი ხალხის ჯარის ძარცვა, როდესაც ის თავდაცვის მინისტრი იყო და აგერ უკვე ჩვენს თვალწინ ისრაზედაც ჩვენ აქამდეც არაერთხელ საუბრობდით და გარკვეული ეჭვები
arsebobda, tshadeba, ikveteba, și să vă amintiți că se bulebe bișcereuși, rom, David Kezereșeli, parul lupsim, tarsateșe, tarlitur, danașaul, danașaul lui schema, s-a numit secretul call center bis sakme, cu ea, David Scottavidan, rom, s-a zgodobe Mihila, și să vă amintiți pripingei, procuratorul Sfredan, s-a dat sakartul lui Samartadam sau sistema, organoebe, i se vei rogurți, ce ne partneri cu etnobis, Samartadam sau organoebe, ier tobliu. Operație Satareben, Icelen Ramdeni Meadameans, da, Lindeba și Satashorisus, Chemis, Monacele Pirebi, Romlis, Tazara Lebulta, Raudenoba, Zalian Peuri, Eurocaușelis, Kratnapiak, Germanis, Magalitia, Mokanelis, Tadac, Atasobit, pensioneri, Ikna Gazarcoli, Soret, Ama, Schemis, Sadamis. Da, Čenma, politicul meu oponent, am radical, urma politicul meu, grupe mele, Habeișul, Medas, Šemdek, Racarunda, Postebi, Tazaron, Teja, da, Isrebit, Israelul s-a desfășurat ca de cei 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 din Rom, cei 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 Pactia Rom, Zalian, Nistolovan Ros, in Nazarcu Puli, Tira Džersa Kartološi, Izarcu Dahlau, Germanele pensionere Bizgan, Nazarcu Puli, 600 lebeli, Magali Albatovit, Armoč, 10 sori dan Puli, Pinans Deber, Rogurs Nacionalul Rimodrova, Kazerašulis, Hrida Naseve, Mis Plovelova, Šiarse Buli, Televizija. Amito Macari, Sruli Paradoxi, Kazerašulis, Čuen. Tu probezi, Čuen, Movismine rezoluția standa ca și repit, mis nișneloba standa ca și repit, da, it coesit rom eurocomisia, izgada scot le bismim repitarea europarlamentului, da, când am dinare, nisi pasi, mi tumetis, mi si șesuli, se utcoat, mi nișneba bit, helisup le bistus ararisim, de nad zonati, magram, acque it coesit rom, arsebops rigi sakit, haberom le bit, muagarebne magalitet polarizații, sakit, igibi Mihail Sak, așulis azgorgarit, gakwani sakit, იგივე იყო მინიშნება რიგ სამართლებრივ საკითხებთან, რომელსაც პოლიტიკურად მოტივირებული შეფასება აქვს ჩაწერილი ამ რეზოლუციაში და აქვე არის ეს კეზრაშვილის ნახსენები. Ანუ თუ კი ხელისუფლება ასე უდგება რეზოლუციის საკითხს, არ იქნება ეს ხელშემშლელი ფაქტორი იგივე ჩვენს ევროპულ პერსპექტივასთან მიმართებაში, როცა გვინდა ჩვენ სტატუსი მივიღოთ. Europul de perspectivă i-a dat cu Trump cartul lui Otsneb absolut urat cu Elena Bic, când schove bit radicalul și naționalul în modul obis gand gaus, tome punctii ani gegme și s-a stule blatez, hovul driu regim și s-a zgodobit, bistu i-a rici nobil. La ce e heba rezoluția, nu ce ne scenarii, ta si ujetiv, nahetu cu e, te ia, rodesat, sakutar, sam șobul ăsta, mi si zuvilit cam șobul naționalul în Mozraoba, ta șeț toma și șecoanili, sogierti europarlamentari, romelis, tanaziarie, naționalul în Mozraobis, stiloben, rom, naționalul în Mozraobis, survilebi, sinamdulet, gasagon, da, texti, tkenive, remarca dan camon dinare, texti, sadac, damnașave, sistemul damnașauși, Strasburgi, Sasamartus Mir, Hilebuli, Mihail Saakashvili, ari, Olit Pate, მისმანტიით წარმოჩენილი ხოლო მძარცველი ჯარის და როგორც შესაძლებელია მაღალი ალბათობით აღმოჩნდეს გერმანელი პენსიონერების ძარცველი კეზერაშვილი არის მედია მენეჯერი რომელსაც თითქოს ვინმე აქ საქართველოსში დევნის აღნიშნული ამ რეზოლუციისადმი სანდოობის ხარისხი ნულს ქვემოთ რომ შესაძლებელია იყოს ამაზე ალბათ დამეთანხმებით თავი არის ევროკომისიის მიდგომა და ის გადაწყვეტილება, რომელსაც ევროკომისია მიიღებს, პოლარიზაციის კუთხით, თუ კი რაიმე სახით პოლარიზაცია საქართველოში არის რაღაც მაღალ ნიშნულზე, სამწუხაროდ ეს არის ისევ
ნაციონალური მოძრაობის დამსახურება, თუმცა ნაციონალურ მოძრაობას ეს ბუმერანგებით საკუთარი თავისკენ შემოუბრუნდა, რადგანაც ის პოლარიზაცია, რომელსაც ცდილობდა საზოგადოებაში დაენერგა, საკუთარ პარტიაში აქვს ახლა უდიდესი პრობლემები. Შევეხებით ამ საკითხს ოპოზიციაში მიმდინარე პროცესებსაც, მაგრამ ჯერ მოდით ამოვწუროთ მაინც რეზოლუციის საკითხი. ამ რეზოლუციის თავისებური ინტერპრეტაცია შემოგთავაზა ოპოზიციამ. აი, მაგალითად, ბიძინა ივანიშვილის ჩანაწერთან დაკავშირებით ოპოზიცია ასე აცხადებს, რომ აქ დაფიქსირებული იყო, რომ ერთადერთი ოლიგარქი საქართველოში სწორედ ბიძინა ივანიშვილია. ასე წარმოაჩინეს მათ ეს ჩანაწერი. ასევე მათი ინტერპრეტაცია იყო, რომ რეზოლუციაში წერია, რომ საქართველოს ხელისუფლება მხოლოდ ფასადურ ცვლილებებს აკეთებს და არაფერს არ აკეთებს ევრორეკომენდაციის 12 პუნქტთან დაკავშირებით. ანუ ის, რაც მათ მაგალითად შესწორებებში ჰქონდათ გათვალისწინებული და რაც რეზოლუციის საბოლოო ტექსტში არ აღმოჩნდა, მაინც ასე არის მოწოდებული მათი მხრიდან. რა პასუხი გექნებათ ამ განცხადებებზე? Ეს არის შეუმდგარი ვენდეტა ბიძინა ივანიშვილის მიმართ ნაციონალური მოძრაობის მხრიდან. Ეს არის სამაგიეროს გადახდის ძალიან უფასური მცდელობა, რადგანაც კარგად ესმის საზოგადოებასაც, რომ საკუთარ უუნარობაში, საკუთარ წარუმატებლობაში ერთადერთ ბიძინა ივანიშვილს ადანაშაულებს ნაციონალური მოძრაობა, რომელმაც 2012 წელს პოლიტიკურ მოუსავლეთში გააგზავნა მთელი ეს რადიკალური დაჯგუფება. მეცენატობა თუ კი შესაძლებელია ჩაითვალოს ოლიგარქობად, მაშინ საზოგადოებას და ჩვენ ხალხს დაეკითხონ კუბილიუსები და ძმანიმისტი ნაციონალურ მოძრაობასთან ერთად, რომელმაც ძალიან კარგად იცის, თუ ვინ არის ბიძინა ივანიშვილი და რა ღვაწლი მიუძღვის მას ჩვენი საზოგადოების ცხოვრებაში. რაც ყველაზე მთავარია, რაც ის მე უბრალოდ საზოგადოებას შევახსენებ, ოლიგარქიზაციის მიმართულებით, უბრალოდ დეოლიგარქიზაციის მიმართულებით არსებულ საკანონმდებლო სივრცეს, რომელიც პირველი მოსმენით მივიღეთ. იქ არის 4 მნიშვნელოვანი ფაქტორი, რომელიც განსაზღვრავს ოლიგარქის ცნებას და ამ 4 ფაქტორიდან მხოლოდ ერთი შესაძლებელია, ანუ თანხობრივი საკითხი შესაძლებელია მხოლოდ და მხოლოდ ბიძინა ივანიშვილის მიესადაგოს. დანარჩენი 3 არადა კანონის მიხედვით, 4-დან 3-ის მისადაგება აუცილებელი. რაც ყველაზე მთავარია, ეს ადამიანი დიდი ხანია პოლიტიკურ პროცესებში ჩამოცილებულია, არც მედია საშუალებას ფლობს და არც მონოპოლიას საქართველოში. ხსენებულიდან გამომდინარე, რაიმე სახის ეს მცდელობა, შეუმდგარი მცდელობა ვენდეტისა ნაციონალური მოძრაობის მხრიდან და იქიდან ევროკავშირიდან კიდე მათი მეგობარი ზოგიერთი არამეგობრულად განწყობილი საქართველოსადმი პირების მხარდაჭერა კიდევ ერთხელ დადასტურდება იმით, რომ ევროკომისია აქვს დიდი იმედი საღად შეაფასებს საქართველოში არსებულ მოვლენებს, არა ფასადურ სააკაშვილისეულ ფასადურ რეფორმას, არამედ არსებით 12 პუნქტიანი გეგმის მიმართულებით არსებით გადადგმულ ნაბიჯებს და თქვენ ჩვენი ქვეყანა იმსახურებს და მიიღებს იმას, რასაც იმსახურებს, იმსახურებს სტატუსს და ამას იმსახურებდა მანამდეც, მაგრამ ეხლა უკვე დაბეჯითებით შეგვიძლია ვთქვათ, რომ ყველა ევროკავშირის მხრიდან არსებული, ასე ვთქვათ, პირობა იქნება შესრულებული. აი, თქვენ ეხლა ნაციონალური მოძრაობის არშემდგარი რევანში ვენდეტა უწოდეთ რეზოლუციაში ამ ჩანაწერების გატანის მცდელობას. მაგრამ ამავე დროს სულ ცოტა ხნის წინ თქვით, რომ ნაციონალური მოძრაობას თავად უდგა ძალიან მძიმე პერიოდი. ეხლა ეს როგორ არის ერთმანეთთან თავსებადი? თუ ნაციონალური მოძრაობას ასეთი მძიმე პერიოდი უდგას, მაშინ ის როგორ ახერხებს მაგალითად გარკვეული გავლენის მოხდენას ისეთ მნიშვნელოვან დოკუმენტზე, ანუ მაღალ ტრიბუნის დოკუმენტზე, როგორიც არის რეზოლუცია? თუ ეს იმ ადამიანების შემოქმედება, რომლებიც ქართულ პოლიტიკაში ჯერ არ ჩარენეს ღიად? საკუთარ სამშობლოს მტრობა. აქ ისევ კეზერაშვილზე მიდის, ასე ვთქვათ, პოლიტიკური შეფასებები. დიახ, მესმის. კი ბატონო, საკუთარი სამშობლოს მტრობა და სიძულვილი არის ესეთი ლაიტმოტივი, რომელიც სამწუხაროდ აი ამ რადიკალურ ჯგუფს თან გასდევს მთელი მისი მოღვაწეობის პერიოდში. და რა თქმა უნდა, ვერ პატიობს ის ქართულ ოცნებას და ბიძინა ივანიშვილს ხელისუფლებიდან ჩამოცილებას. რაც შეეხება თვითონ პარტიის შიგნით არსებულ ძალიან მძიმე ვითარებას და კეზერაშვილის როლს, რომელსაც ასევე შესაძლებელია კიდევ კონდეს გარკვეული გავლენები და მისი მხრიდან გამოსული, ასე ვთქვათ, სახსრებით რაღაც გარკვეული ნაბიჯების პროცესების წახალისება ხდებოდა, ეს არც ეს არ არის გამორიცხული. ერთი რამ შეგვიძლია ვთქვათ, ეს არის პარტია ნაციონალური მოძრაობა, საიდანაც ყოველდღე გარბის ვიღაც, სადაც მინდის ელემენტარულად ხელჩართული
Bzola, Chubi, primul obiectiv este să zvârgă urcoviat. Finalist, lideri, să ai tot partidist, da. Imistuis rom damalon da michkmalon partiei shignit arsebuli vitareba da saktor amorchelos tvali auxoyon ratkma unda gaaktivureba satashoriso flangze da tsdeloba ro saktor kveqanat kide upro meta daazianos aris kide erti samtsukharo nabeji romasas natsionaluri mozdraoba dgaus mara amaze chven gvaqs erti zalyan mtkitse pasuxi საქართველო თავისი ორნიშნა ეკონომიკური ზდით შვიდობის პოლიტიკით და წარმატებით გააკეთებს იმას, რომ ყველა ჩვენი თითოეული მოქალაქის ოჯახამდე და მათ კეთილ დღეობამდე მივა. აი ეს ორნიშნა წარმატების შედეგი და ამას ყველა იგრძნობს აუცილებლად. ეს ორნიშნა ეკონომიკური ზრდა ახალი ოპოზიციური გზავნილის, ესე ვთქვა, წყარო გახდა. ჩვენ მოვისმინეთ, რომ ეკონომიკური მოროდიორობა, ასე შეფასა მაგალითად პაატა მანჯგალაძე იყო ამ შეფასების ავტორი და გზავნილი არის ასეთი, რომ საქართველოს ეკონომიკის ორნიშნა ზრდა რუსეთის მიერ წამოწყებული ომის შედეგია და საქართველო უკრაინაში მიმდინარე ომს იყენებს მისი ინტერესების სასარგებლოდ. Დღეს ამაზე თქვენი ხელისუფლების პასუხებით მოვისმინეთ და რამდენჯერმე გაამახვილა ამაზე ყურადღება ხელისუფლებამ. მართალია საუბარი ეკონომიკაზეა, მაგრამ როგორი შეიძლება იყოს ამ გზავნილის პოლიტიკური შედეგი? Ну, мзавси мткнари сицруе, мамит хасиятებიან ნაციონალური მოძრაობა და მისი განშტოება, მასთან აფილირებული ეს პოლიტიკური ჯგუფები. ასეთი მткнари сицруе, როდესაც ასეთ სიცრუეს ამბობ, რაღაცნაირად დასაბუთების რესურსი ხო უნდა გაგაჩნდეს. ტყუილის თქმაც რაღაც გარკვეულწილად ტყუილის თქმასაც ჭირდება გარკვეული შემოქმედებითობა. Ну, ახლა საზოგადოებამ თვითონ გაცეს პასუხი. Ჯერ ომი არ იყო დაწყებული, თეა, როდესაც საქართველოს გააჩნდა ორნიშნა ეკონომიკური ზრდა. Სოფლიო სავალუტო ფონდის მიერ ეს ყველაფერი არის დადასტურებული. Და ომის მძიმე ვითარება არის ხელშემშლელი ეკონომიკური ზრდის და საქართველოს რო არა აქვს კიდევ უფრო მეტი ეკონომიკური ზრდა, ეს ომის დამსახურება არა და ორნიშნა ეკონომიკური ზრდაზე საქართველოს ეკონომიკა გავიდა და ეს პროგნოზირება ომის დაწყებამდე მოხდა. Ну ლოგიკა ხო მარტივია, ყველგან ლოგიკური ჯაჭვი ალბათ ერთნაირად იბმევა, მაგრამ სამწუხაროდ მხოლოდ ეს ნაციონალურ მოძრაობაში, ლელოში, არ ვიცი მე სტრატეგია აღმაშენებელი თუ რა ქვია კიდე ამ პარტიებს, მათ ეს ლოგიკური სიბეცე ახასიათებთ და შეუძლიათ პირდაპირ დააბრალონ ისეთი რაღაცა ქართულ სახელმწიფოს, რომელიც არ არსებობს ბუნებაში. ხა ეთნიკური ქართველები, ჩამოსულები, რომლებიც რაღაცა გარკვეულ ბიზნეს აქტივობას აწარმოებენ საქართველოში, მათ ხელს ვერავინ ვერ შეუშლის და რუსეთთან მიმართებით არანაირი მზარდი ეკონომიკური ურთიერთობა საქართველოს არ აქვს. ეს არის ქართული ხელისუფლების, ქართული ოცნების ძალიან სწორი პოლიტიკური და ეკონომიკური ნაბიჯები. პირველ რიგში მშვიდობა საქართველოში, რომელსაც ასე ეშინია ნაციონალურ მოძრაობას, რომელიც უნდა რომ აღმოფხვრა საქართველოში და ომის ცეცხლი დაანთოს, მათ არც ეკონომიკა აინტერესებს და არც ხალხის კეთილდღეობა. ამიტომ ჩვენ მყარი ნაბიჯებით წავალთ წინ, ეკონომიკა კიდევ უფრო მეტად გაიზრდება და ამის დასკვნები არის ის პროგნოზები, რომელიც საერთაშორისო სავალუტო ფონდი იცავს. გასაგებია, დიდი მადლობა ამ თემას. დავით მათიკაშვილი იყო ჩვენ გადაცემის სტუმარი. ხა ჩვენ შემდეგ სტუმართან უფრო განვავრცობთ ეკონომიკური თვალსაზრისით. ანდრია გვიდიანი შემოგვერთდება ეთერში. მოგესალმებით ანდრია, გმადლობთ გადაცემაში მონაწილეობისთვის. აი საუბრობდით ასეთ გზავნილზე, რომლის ავტორიც არის ოპოზიცია. ესენი ამბობენ, რომ საქართველო უკრაინაში წარმოებული ომით ზრდის ამ თავის ეკონომიკურ მაჩვენებლებს და ორნიშნა ეკონომიკური ზრდა სწორედ ამის ხარჯზე აქვს. ეკონომიკური მოროდიერობა უწოდა ამას მაგალითად ოპოზიციის ერთმა ნაწილმა. პოლიტიკურ ნაწილზე ჩვენ ვისაუბრეთ და ეხლა გვაინტერესებს თქვენგან როგორც ეკონომისტისგან შეფასება, რატომ არის აბსურდული და დაუდასტურებელი და უსაფუძვლო ეს განცხადება. ხო, რა შეეხება ეკონომიკურ მოროდიორობას, ეს ვფიქრობ ამორალურთან ერთად მავნებლური განცხადება არის, იმიტომ რომ საქართველო არის უკრაინის მეგობარი ქვეყანა და შესაბამისად საქართველოს ასე ვთქვათ პოლიტიკურ სპექტრში, მიუხედავად იმისა ოპოზიცია იქნება თუ ხელისუფლება იქნება, საქართველოს დადანაშაულება მოროდიორობაში ეს წმინდა მორალური თვალსაზრისით აბსოლუტურად მიუღებელი არის და მე ვფიქრობ ძალიან იაფასიანი არის ეს განცხადება, რაც თავის მხრივ არანაირ კავშირში არ არის
realubastan. Is surati raz dakhata opozitsiam da chven nakhet kho natsionaluri mozdraobis misi sateliti partiebis da aseve natsionaluri mozdraobis kutnuli arasamtvarobo organizatsiebis mkhridan aktiv rezhimshi midis am sakitkhis pedalireba rom titkos ornishna ekonomikuri zrda aris tavidan bolonde rusetis gamo gamoçeuli da shesabamisat titkos rusetis faktori aris am procesebshi mtavari ase vtkat ეს არის ერთ-ერთი მთავარი არგუმენტი, რასაც ისინი ასახელებენ ამ ეკონომიკური ზრდის, მაგრამ რატომ არის ის უსაფრთხო თქვენ კი, მიუხედავად იმისა, რომ არსებობს რიგი სექტორები, რომლიდანაც კი რუსეთიდან მიღებული შემოსავლები გაიზარდა, მაგალითად ეს არის ფულადი გადმორიცხვები, რაც თავის მხრივ დაკავშირებული არის ასევე ეროვნებით ქართველ მოქალაქეებთან, რომლებმაც ომის შემდგომ პერიოდში, ასე თქვათ, ჩამოვიდნენ საქართველოში და შესაბამისად ეს მათი ფული არის, 9200 და ეს არის ქართველი მოსახლეობის ფული, ანუ ეთნიკურად ქართველი ადამიანების ფული, გარდა ტურისტებისა. ასევე სხვა მიმართულებები იყო კვლევებში და ოპოზიციის ნარატივში გაჟღერებული. ეს იყო ნავთოპროდუქტების შესყიდვა და ამას მთელი მსოფლიო აკეთებს და შესაბამისად გაზრდილი არის ისეთი ქვეყნების მხრიდანაც ნავთობის შესყიდვა, რომელმაც სანქციებიც კი დაუწესეს რუსეთს და მთელი რიგი ევროკავშირის წევრი ქვეყნებიც კი ევროკავშირის წევრებმაც გაზარდეს ნავთობის შესყიდვა და შესაბამისად ამ განცხადებას საერთოდ საფუძველი არა აქვს. რაც ეხება ტურიზმის განვითარება არის ჩვენი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრიორიტეტი. შესაბამისად ტურიზმიდან მიღებული შემოსავლები არის პირდაპირ შენატანი ქართულ ოჯახებში, ტურიზმიდან მიღებული შემოსავლები არის პირდაპირი კონტრიბუცია ქართულ ეკონომიკაში და ამაში არათუ ცუდი არამედ პირიქით ეს ჩვენი ამოცანა არის და პრიორიტეტი არის, რომ ტურიზმიდან მიღებული შემოსავლები მაქსიმალურად გაიზარდოს. მიუხედავად იმისა, რა ეროვნების არის ესა თუ ის ადამიანი, იქნება ეს რუსი, გერმანელი, ყაზახი თუ ასე შემდეგ. აქედან გამომდინარე შეაჯამეთ და შემდეგ კითხვას დაგისვამთ. აქედან გამომდინარე ის ბრალდებები, რაც ისმის, ეს არის ორი მიზეზით განპირობებული ამ მთლიანი რიტორიკის, ასე ვთქვათ, შინაარსი არის ორი მიზეზით განპირობებული. ერთი ეს არის ის, რომ მაქსიმალურად დააკნინონ ის ორნიშნა ეკონომიკური ზრდა, რომელიც საქართველოს აქვს და გააუბრალოვონ მაქსიმალურად ის მიღწევა, რაც საქართველოს აქვს ორნიშნა ეკონომიკური ზრდის სახით და მეორე საკითხი არის პოლიტიკური დივიდენდების მოპოვება სხვადასხვა არასამთავრობოების და ოპოზიციური პარტიების მხრიდან. წარმოაჩინონ სიტუაცია ისე, თითქოს საქართველოს ხელისუფლება და საქართველოს ხელისუფლების მიერ გატარებული გონივრული ეკონომიკური პოლიტიკა თითქოს არაფერ შუაშია და შემთხვევით გაიზარდა ქვეყნის ეკონომიკა. აი, ბატონ დავით მათიკაშვილი, სხვა შორის ჩვენ წინა სტუმარი ამბობდა ასეთ რამეს, რომ ჯერ ერთი ეკონომიკური ზრდა დაიწყო ომამდე, ეს მონაცემები არსებობს და სავალუტო ფონდის ანგარიში არის ასახული და მეორე, რომ არა ომი, ეს ტემპი კიდე უფრო გაიზარდებოდა და უფრო მაღალი გვექნებოდა და უფრო სწრაფად აღდგებოდა ქართული ეკონომიკა, რომ არა ომი. აი, როგორია ომის კვალი საქართველოს ეკონომიკაზე, თქვენ რო გითხრათ? მოდით ამას ოდა ტექნიკური თვალსაზრისით შევხედოთ. ჩვენ თუ ნახავთ ეკონომიკის მთლიან გამოშვებას, ანუ იმ მაჩვენებლებს, რაც ქმნის ზოგადად ეკონომიკას, ყველა მიმართულებით არის ზრდა. მიუხედავად იმისა, რუსეთიდან შემოსავლები გაიზარდა თუ შემცირდა, ამას მნიშვნელობა არ აქვს. მაგალითად, დავუშვათ, ინფრასტრუქტურის გამოშვება არის მნიშვნელოვნად გაზრდილი, რაც თავის მხრივ აისახება ეკონომიკაზე. მაგალითად, ბიზნესის ბრუნვა არის გაზრდილი, რაც თავის მხრივ ასევე ეკონომიკის ზრდაში მონაწილეობს. გაზრდილი მოცულობებიც, რაც ასევე ეკონომიკის მთავარი კონტრიბუტორი არის. გაზრდილი არის ექსპორტი, გაზრდილი არის ტურიზმი, არა მხოლოდ რუსეთის ხარჯზე, სხვა ქვეყნების ხარჯზეც არის გაზრდილი და აქ ძალიან მნიშვნელოვანი დეტალი არის, რითიც მანიპულაცია ახდენენ, ასე ვთქვათ. სტატისტიკებში მოყავთ მხოლოდ რუსეთიდან ტურისტების ზრდა. რუსეთის ფაქტორი საერთოდ რომ მოვაშოროთ, წინა წელთან შედარებით ასევე დანარჩენი მსოფლიოდან არის ტურიზმიდან მიღებული შემოსავლების ზრდა, ასევე რუსეთი რო საერთოდ მოვაშოროთ, მთელი დანარჩენი მსოფლიოდან არის ფულადი გადმორიცხვების ზრდა, რუსეთი რო მოვაშოროთ, ასევე არის ექსპორტის ზრდა მთელ დანარჩენ მსოფლიოში რუსეთის გარდა და შესაბამისად იმის თქმა, რომ რუსეთის ფაქტორმა განაპირობა გარკვეულწილად რაღაცა ეკონომიკური კეთილდღეობა, ეს არის უბრალოდ არასწორი. ეს არის საზოგადოებაში შეყვანის მცდელობა, როგორც თქვი, უკვე პოლიტიკური დივიდენდების მოპოვების მიზნით, რაც
Rasa Kurmelia, este Marti, va darga i-i deba, imitorul cartului Halki Kuelo Pershaidaus, cartului Halki Kuelo Pershaidaus, și se va mesa destruile, vira, cum am dat arga, o tako, i-i dezalem, niște lovani factori, ali s-rom. Rusec, damu, i-i debuli, bistul asa, este sarita, și s-o gamčul, lova sa cartului, mara, e tkul gamu, ok, na kuleva, am kuleva și ahali, ara per iar ceria, ubralu, risco e biar, și culi, da, și se va mesa cinar, si igiu iaris, da, asa, tkul, ubralu, gana, ahli, se smona, se va vedea, dar, cu sama kuleva. Periodul, tkul, tu sa, cu ekonomia, asa, tipis culeb, s-a arătat și în arsari, moclebuli. Am culeba și în atcom, iar este tiramero, s-a cartos, damuk ide buleba, gaizar, dar usece, dar es damuk ide buleba, aris, tavis culeba, atcom, unda negativul, ah, mi s-a pus o sizleva, es damuk ide buleba, magram, am damuk ide bulebis, ucan, dgas, ore, turism, s-a dgas, export, s-a dgas, pula de gadmoric, hobida, nu, is, pactore, birat, s-a cartos, economica, da debita ta isa heba. Și să vam isadim, este cam indarom. Sakartvelos damuk idebuleba rusetse gaizarda amprazit stiloben rom sazogadoebashi negativuri akhmebi da molodinebi da aso tvkat gantsda danergon magram sinamduleshi am damuk idebulebes rasats isini damuk idebulebas utsodeben es aris pirdapiri shemosavoli sakartvelos ekonomikashi pirdapiri shemosavoli kartul ojekhebshi da kartul samushao adgilebshi akedan gamomdinare sisuleleebi aris rasats qveloferas esen laparak gasagebia didi madloba andrie gvidiani iqo chven gadatsemis stumari aseti iqo movlanata ganitareba am droistvis da elude zustat 8 საათზე მთავარ საინფორმაციო გამოშვებას მე კი ხვალამდე გემშვიდობებით ნახვამდის.